ძალიან მძიმეა ეს, ძალიან მძიმეა მშობლისთვის ეს ემოციურად ძალიან მძიმეა, პლუს ამას დანაშაულის განცდა ემატება შენს გარეშე შენი შვილი ვერც ხედავ როგორ იზრდება. და დიდია თუნება რომ შენ მონეტიზაცია გააკეთო ამისი, რასაც ხშირად ვაკეთებთ ხოლმე. კი, ძალიან ბევრი მშობელი ახლა ტექნოლოგიური საშუალებებია და რამის ყოველდღე ზოგი ამეცადინებს კიდეც იქიდან საწყალი მშობელი თავის შვილს. ეხლა ჩვენ ვერანაირად ვერ შეუხსებთ ამ დანაკლისს, ამ ბავშვს რა, ვერანაირად. და ემოციური ეს მოწყვლადობაც ბევრად უფრო მეტი აქვს, მაგრამ სამწუხაროდ მშობლს არჩევანი არ აქვს, ხო? ან ესე უნდა ქნას, ან ისე უნდა ქნას. შესაბამისად, ერთადერთი გამოსავალი ისევ ამ ტექნოლოგიების გამოყენება და ძირითადად აი მშობლებს აწუხებთ ხოლმე და ცდილობენ რომ იქიდან მართონ სიტუაცია და ამიტომ უფრო როგორ სტრატეგიას მიმართავენ, იცი, მოთხოვნით. რომ ესე ქენით, ისე ქენით და ეს არ ჭირდება ამ ბავშვს. ამ ბავშვს ჭირდება გვერდზე არ აყავს მშობელი და იქიდან ჭირდება ემოციური მხარდაჭერა. და იმისი თანაგანცდა, რომ აი როგორ არის, რას გრძნობს და ჩვენ ასე ვეძახით ემოციური ვენტილაცია. ჩვენ უნდა გავახმოვანოთ ჩვენი შვილის ემოციები. ჩვენ ვიცით კარგად რომ გვენატრებით, რომ ღამე შეიძლება ტირის, რომ შეიძლება ჩვენ არ გაბრაზებულია ზოგიერთი არ ელაპარაკება, აი მშობლს ბევრს უთქვავს მე ჩემთვის, რომ არ მოდის ეკრანთან. ვეუბნები, იმიტომ კი არა რომ არ უყვარხარ. გაუსაძლისია ამ ბავშვისთვის. ამიტომ ნახეთ, არ არის ადვილი მშობლისთვის, მაგრამ ჩემი გამოცდილებით ყველაზე კარგი სტრატეგია აქ არის ხოლმე მისი ემოციის ვენტილაცია, რომ დედიკო, მამიკო, მე ვიცი რომ შენ არ ხარ განიცდი ძალიან ჩემ არ ყოფნას, ხო? და აი ეს მისი ეს ემოციები, რომ შეიძლება გაახმოვანოთ, ეს ძალიან ანუ ნახეთ რას ვეუბნებით ამით, რომ მე მესმის შენი. მე მესმის შენი, მაგრამ გამოუვალ სიტუაციაში ვართ ორივე. და ის რომ მე შენი მესმის, უკვე ნახევარი საქმე გაკეთებულია. აი ეს ძალიან შეიძლება არც მოერიდოთ იმისი, რომ ერთად შეიძლება წაიტიროს მშობელმა და ცდილობს რომ არ იტიროს ბავშვთან, მაგრამ ერთად ემოციების გაზიარება უფრო უკეთესია ვიდრე ამ ემოციების დამალვა. აი ეს არის ერთადერთი რაც შეიძლება მით უმეტეს ონლაინ საშუალებები ბევრია და მამაც და დედაც შეიძლება აი ასე ემოციურ კავშირში იყოს თავის შვილთან. თავარი აქ ემოციური კავშირია. ნახეთ, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ემოციური კავშირი. თუნდაც ონლაინ. ის რაც რეალურად როცა ახლოს არის მშობელთან ბავშვი, მაშინაც შეიძლება არ კონდეს ემოციური კავშირი. მაგრამ იქიდან მაინც შეიძლება რომ აი ეს ემოციური კავშირი რაღაცნაირად შექმნა. ეს არის შესაძლებელი.